მექნება კითხვა კოდორიდან რო გამოდიოდა, ნუ ალბათ სწორად რო ვთქვათ, ჩავაბარეთ კოდორი, არ ვიცი ხა, არ მინდა ეს ჩემი შეფასებები და როგორ ვერ იშოვა მთელმა ჯარმა ერთი ღერი ასანთი, რომ ის იარაღები და ის საწყობები, რომელიც სავსე იყო უძვირფასესი ტექნიკით, ერთი ღერი ასანთი როგორ ვერ იშოვეს, როგორ არ შეკითხვა მაქვს, ფოთში როგორ არ გამოჩნდა ერთი ადამიანი, აი ხა ფოთი არის მრავალჭრილა, აი მაგარი ქალაქი არის და ძალიან მაგარია, რომელიც ის ხამერები, რომლებსაც გასაღებიც კი საკეტში ქონდა და როდესაც მიშაყვება, რომ ის თავი გუნავა თუ ვიღაცა მაიმუნი რო ყავდა იქ პოლიციის უფროსი, იმან რუსის ჯარი რო გააჩერა. ამ პერიოდში თან დიდხანს ვერ შემოდიოდნენ რუსები, გუნავა აჩერებდა, ხო? როგორ არ მოიძებნა ერთი მძღოლი რომ დამჯდარიყო და კერძო სახლებში გადაეყვანა ეს ჯიპები, ეს უძვირფასესი ხამერის საბრძოლო ჯიპები. ჩააბარეს ოკუპანტს. როგორ არ მოიძებნა ერთი ადამიანი, რომელმაც ამერიკელების მიერ ნაჩუქარი ძალიან ძვირფასი სწრაფმავალი კატერები, რომ სხვა შორის ჯიპებზე დალაგებული მიქონდათ რუსებს მერე. დაექოქა და პალიასტომის ტბაში შეეყვანა. როგორ არ გამოჩნდა ერთი, ხო? ეს იყო გადაბარების, არა მარტო ეს არ იყო მარტო დამარცხების ტერიტორიების, ეს იყო გარკვეული ქონების გადაბარების ოპერაცია.